გამარჯობა. დღეს ჩემთან არის LOUDSpeakers-ის ფრონტმენი, ლევან ლაუდაძე. ლევან. გამარჯობა, ნიკა. გამარჯობა. მიხარია რომ დღეს ჩემთან ხარ? მეც მიხარია ძალიან, რომ მე შევიტან ცულს იმაში, რომ ძალიან მაგარი დანიური ბრენდის ძალიან მაგარი მოდელები მაყურებელს გავაცნოთ. დღეს ჩვენ განვიხილავთ ბენგენტ ოლფსენის აუდიო სპიკერებს და ხურსასმენებს და ძალიან მაინტერესებს შენი გამოცდილება და შენი აზრი ამ ტექნიკასთან დაკავშირებით. მოდი სანამ უშუალოდ ტექნიკაზე გადავალთ, მანამდე რამოდენიმე სიტყვით უშუალოდ ბრენდზე ვისაუბრებთ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ბენგენტ ოლფსენი დანიური კომპანია და 1925 წელს გამოჩნდა ბაზარზე. აღსანიშნავია რამდენიმე ნიუანსი, რომელიც ამ ბრენდის პროდუქციას გამოარჩევს. ესენია პირველ რიგში დიზაინისა და აწყობის უმაღლესი ხარისხი. საინტერესოა ის, რომ კონსტრუქციის შექმნისას ქმნიან მდგრადი ოქსიდის ფენას, რომელიც ალუმინის ზედაპირს მინანქრის ეფექტს აძლევს და ანიჭებს გამძლეობას. შენ რა სიტყვაზე, ლევან, რა მოგწონს და რა გიზიდავს ამ ბრენდში განსაკუთრებით? ჩემს აზრს ვიტყვი, ვინც ხარისხიან მუსიკას და ხარისხიან ტექნიკას ანიჭებს უპირატესობას, მათ გაუხარდებათ ის ფაქტი, რომ ღრმა ბასები აქვს ამ ტექნიკას, ასევე მაღალ სიხშირეზე ძალიან კარგი გარჩევადობაა და რაც ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანია, ხმაურის ჩახშობის ფუნქციაც. გადავიდეთ კონკრეტულად მოდელებს. მოდი პირველი დავიწყოთ აი ამ მოდელით, რომელიც ჩემთვის ძალიან გავს წიგნს. ჩემთვისაც, ნიკა, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც ძალიან ლამაზი და დახვეწილი ვიზუალი აქვს, ძლიერი ხმით გამოირჩევა და აი როგორ ეცი, თითქოს ერთი შეხედვით როცა უყურებ, გონია რაღაც ხმა უნდა გადავშალო. ეგრია, დაგეთანხმები, მე პირადად ამას მოვათავსებდი ბიბლიოთეკაში და დავტკბებოდი იმით, როგორ გადმოედინება ბიბლიოთეკიდან მუსიკა. მე ძალიან მომწონს, მე ესეთი სპიკერი არ მინახავს საქამდე, ძალიან გამორჩეული ვიზუალი აქვს, ძალიან მომწონს, რომ არის თხელი, ლამაზი, არის პორტატული, პატარა ადგილს იკავებს, ასევე მარტივი ინტერფეისი და ჩემთვის კიდევ ერთი დეტალი, რაც კომფორტს მიქმნის, არის რომ ზემოდან აქვს სამართავი ფილაკები განლაგებული. ხო, სხვათაშორის ხმა როგორც ვახსენებ, ძლიერი ხმა აქვს მეთქი, 180 გრადუსი ჟღერადობა აქვს და ამ ყველაფრის დახმარება რებით ისეთ კარგ ბუნებრივ შეერადობას ვიღებთ და რაც თავია ბლუთუს კავშირი, როგორც ვთქვი, ეგეც ჩემთვის ძალიან კომფორტულია, იმიტომ რომ შეგვიძლია ნებისმიერ ადგილს, აი წიგნების თარო ძალიან კარგი ვარიანტია, მგონი, მან შევინახოთ და დავტკბეთ საყვარელი მუსიკით. ნამდვილად. შეხება ბენგენ ოლსენის შემდეგ მოდელს ბიოლით 20, მე ნიკა ერთი შეხედვით დახვეწილდა თანამედროვე ხუთს მაგონებს და ძალიან საინტერესოა რეალურად რამდენ სიტევს ეს ხუთი. აი მე გეტყვი რომ ძალიან ბევრს. საინტერესოა. გამორჩეული ხმა აქვს, true 360 და რიში დახმარებითაც ძალიან არკდა ძლიერ ხმას ვიღებთ და თუ აი მაგალითად ვართ მეგობრებთან ერთად წვეულებაზე ან რაღაც, იდეალურია ნამდვილად ძლიერი ხმით გამოირჩევა. 360 გრადუსით ისმის. კი, აი იდეაში ვიტყვი, რომ აქამდე არც მინახავს ესეთი სპიკერი, რომელსაც 360 გრადუსიანი ჟღერადობა ქონდეს. აი ვიზუალს რაც შეეხება, მე ძალიან მომწონს, თან განახლებულია, ნახე, ღილაკები ზემოთ აქვს მოთავსებული. ციგნის მსგავსად. ციგნის მსგავსად, კი. და ასევე, რაც ყველაზე მეტად მომეწონა, რატომღაც არ ვიცი, სან მიზიდავს, აქვს ჩაშენებული power bank. ვაუ. ნახე, შეგვიძლია მოусმინოთ საყოველ მუსიკას და ამასთან ერთად დავადოთ მობილური ზემოდან, მოვათავსოთ და დავმუხტოთ ამ ყველაფერთან ერთად. შვანიერი. კი, ძალიან კარგი ფუნქციაა ნამდვილად. და პლუს აქვს კიდე დამატებითი პლუსები, ზედ გამოჭრილია იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც ხშირად უწევთ გადაადგილება, პორტატულია და ყველგან შეგიძლია წაიღო, რა თქმა უნდა, ბლუთუს ფუნქცია აქვს, ძალიან მძლავრი აკუმულატორი აქვს და მოკლედ იდეალური არის მათთვის, ვისაც უნდა მართლა მუსიკალური დღესასწაული მოიწყოს თავისთვის და მეგობრებისთვის. და სხვათაშორის არც ისე მძიმე არ არის გადაადგილებისთვის. კი, ძალიან კომფორტულია. მოდი გადავიდეთ შემდეგ სპიკერზე.
აი ნახე, ერთ შეხედვით ცოტა წარმოუდგენელია, რომ ამ წვანე გორგალმა რაღაც კარგი ხმამდე გამოუშვა, ცოტა ძლიერია, რა. აი რა სიტყვაზე მაინტერესებს შენი აზრი? ხო, ეს რეალობა ნამდვილად ძალიან მაღალი ხმა აქვს, მაღალი შეხედადობა გამოცადე და ნამდვილად ასეა. და იმდენად მაღალი ხმა აქვს, რომ თვითონაც არ იღლება და არ ჩვენგვაძლევს მოდუნების და დაღლის საშუალებას, ასე რომ იდეალური არის მაგალითად ჩემთვის პიკნიკებისთვის, მეგობრებთან ერთად დროის გასატარებლად და ხო, არ შემიძლია არ დაგეთახო, იმიტომ რომ ელემენტი აქვს ძალიან ძლიერი, 3 საათში ბოლომდე იმუხტება და 18 საათი შეუძლია რომ იმუშაოს. და ისედაც ძალიან კომპაქტურია ჩატია, ალბათ ჩანთაშიც, აი ნებისმიერ ზომის ჩანთაში შეგლებო რომ კარგად მოვთავსოთ და გადაადგილებისთვის ძალიან კარგი ვარიანტია. კი, პიკნიკის დროს შეგიძლიათ ხეზე ჩამოყვანა. ხო, აი აქვს თავისი შეგლებო. და ამაზია ძალიან უხდება ფერები ერთმანეთს, ხო? და ამ ყველაფერთან ერთად, რაც ძალიან მომწონს არის წყალგამძლევ და არ ვიცი, ან სადღაც ბუნებაში თუ ვიქნებით და გაწვიმდება მაგის საერთოდ არ უნდა შეგვეშინდეს ან თუდაც აუზზე შეხეფების, ჩემთვის ძალიან კომფორტულია, იმიტომ რომ ძირითადად მსგავს სიტუაციებში ხშირად ვარ და ამიტომ ძალიან მომწონს. მოდი გადავიდეთ ყურსასმენებს. კბილი ლუკმა. კი, კბილი ლუკმა ნამდვილად. ნუ ვიზუალზე ვიტყვი რამდენიმე სიტყვას, ძალიან მინიმალისტურია და შავი ფერიც ძალიან უხდება. მაინტერესებს შენი აზრი. მინდა რომ დაიკეთო. მე დავტესტე უკვე. ეს ძალიან მაგარი ყურსასმენები და ვიტყვი რომ მუსიკის ჩარტის გარეშეც ძალიან კარგად ახშობს გარშემო ხმაურს. აი, კიდევ ერთხელ დავწმუნდები. რეალურად მართლა ძალიან კარგად ახშობს ხმას და წარმოიდგინეთ, როდესაც მუსიკას ჩარტავთ, სრულად მოწმდებით გარემოს. ალბათ ყველაზე კარგი შეგრძნებაა, როდესაც მუსიკას უსმენთ. ნამდვილად და ძალიან დიდი პლუსი აქვს ამ ყურსასმენებს კიდევ ერთი რამ. მხოლოდ 3 საათიანი დატენის შემდეგ 50 საათი წლებს ელემენტი. ყველა ხდებით რა სიმძლავრის ელემენტია, ხო? ყველასთვის მნიშვნელოვანია ალბათ, რომ ყურსასმენი იყოს კომფორტული და აი ეს ყურსასმენი ძალიან კომფორტულია, ძალიან კარგად ერგება, ყურებს და ზოგადად თავს. კი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურებს არ ღლის ზოგადად ყურსასმენი და ძალიან კარგი მუსიკაც. ანუ ჩემი უკვე არის ეს რაღაც, შემიძლია მარტო ვისაუბრო. დავბუნდი. ხო, სხვადასხვა ხმის ჩახშობის 5 დონე აქვს და ძალიან კარგია, იმიტომ რომ არის მომენტები, როდესაც ვარ ძალიან დიდ ხმაურში, ან ვსაუბრობთ უბრალოდ და რაღაც და შემოდის ისეთი ხმა, რომ გვიშლის ჩვენ საყვარელ მუსიკას, რომ კარგად მოუსმინოთ. ამიტომ ამ ყურსასმენების დახმარებით საერთოდ არ გემუქრებათ მსგავსი რაღაც. კი, და პლუს ერთი რამ, რასაც დავამატებ, აი რამდენი პლუსი აქვს, რამდენი პლუსი აქვს? კი, კიდევ ერთი პლუსი, აი ეს ჰარდკეისი არის, რომელიც მე ძალიან მომწონს და ამ ჰარდკეისში სრულად დაცული არის ეს ყურსასმენი. მოდი გადავიდეთ შემდეგზე, ხო? გადავიდეთ. ჩემთვის ზე კომფორტულზე, ესე ვიტყოდი. ან ძალიან მომწონს ვიზუალურად. არის იდეალურია მართლაც ჩემთვის. შენ უპირატესობას როგორც ჩანს ანიჭებ პატარა ყურსასმენებს და ძალიან მოსახერხებელი არის მართლაც რომ კარგია და რაც მთავარია ელემენტზე უნდა თქვა აუცილებლად. ჩემთვის ამ მნიშვნელოვანია ეგ. кейსის გარშე 8 საათს წლებს, ხოლო кейსის დამუხტვის შემთხვევაში 20 საათამდე მუშაობს. კი. სხვა ძალიან მეორე პლუსიც აქვს ამ ქისასმენს, ერთი რომ რაც აღნიშნე ძალიან კომფორტულია, ხუმში ძალიან კარგად ჩდება. მას ერგონომიული დიზაინი აქვს, უფრო ჩვენი მაყურებლისთვის უფრო გასაგები რო იყოს. ძალიან მნიშვნელოვანია როგორ ქისასმენს ვარჩევთ, თუ ერგონომიური დიზაინი არ აქვს მას, შეიძლება სმენაც დაგვიზიანოს. ხო, მე გავიცი. ამიტომაც აი ეს ყურსასმენები სმენას ნამდვილად არაზიანებს. არის წყალგამძლე. რა თქმა უნდა, ბლუტუზის ფუნქცია აქვს, ასევე ხმის ჩახშობის ფუნქცია და მოკლედ ეს ის ყურსასმენია, რომლის გამოყენების დროსაც ვერანაირი ბარიერი ვერ შეგვიშლის ხელს, ვერც ხმაური და ვერც სხვადასხვა ამინდი. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. ლევან, მადლობა, რომ ჩემთან იყავით სტუმრად. მადლობა შენი. და ვიმოგზაურეთ ერთად აუდიო სამყაროში. საინტერესო იყო ძალიან. ნამდვილად დარწმუნებოდით, რომ ბენგენტ ოფსენი გამორჩეული ბრენდია და თუ არსებობს ესეთი ადამიანი, ვისაც მუსიკა არ უყვარს, ამ ტექნიკის გამოყენების შემდეგ აუცილებლად შეგიყვარდებით.
მეტი ტექნიკური და დეტალური მახასიათებლებისთვის ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ გმულს. მოკლედ, დავუმშვიდობოთ ჩვენს მაყურებლებს. მომავალ შეხვედრამდე.